ზეგ ფოთის კონფეტა გვაქვს თამაში. როგორ იმზადება გუნდი ამისთვის ბოლო შეხვედრაში ყურასთან დიდი ანგარიშით მოვიგეთ. კი. საკმაოდ კარგად ვემზადებით. მაგრამ შენ ახსენებს უთოლი მოვიგეთ და кай ხასიათს ვემზადებით. მალე გავიარეთ რეაბილიტაცია ცოტა რუსავთან ჩვენთვის ცუდი შედეგი დასრულა და ამოდგიცეთ ჩვენ ამ თამაში ცუკრას თამაში გულისხმობ. შემთხვევითობა იყო და რუსთავში თამაში. აი ხარ შეიძლება ფოთს იგივენაირად იგივე мотиваციით გავალთ, როგორც კობულეთთან იყო იმ შეხვედრაში, ყველა мотиვირებული გავიდა, ყველა ბიჭებს ეტყობოდოთ, რომ მოგებავდოთ, სწორად და უცილებლად სამი ქულა უნდა ვიღოთ ამ თამაშიც. რაც სატურნირის ხელში ჩვენ აღმასვლას ესე ვთქვათ, რომ ხელშეუწყობს და კარგი იქნება თუ ამ შეხვედრასაც დიდი ანგარიშით მოვიგებთ, იმიტომ რომ შემდეგ გორთან გვაქვს თამაში და კარგი იქნება ფსიქოლოგიურად ბიჭებისთვისაც. გუნდში მცირედი ტრავმებიც გვაქვს, ახალწოლურიც ყო ზურაბ ხიზანიშვილის სახით, აი მაგას ისკებოდი. ხიზანიშვილთან დაკავშირებით რავით. ძალიან დაგვეხმარა, ესე ვთქვათ, მე мотиваციას აძლევს ყველა ფეხბურთელს აბსოლუტურად მინდორზე, ძალიან ესე ვთქვათ, ბევრ ჩვევებს გვაძლევს, როგორც მეგობრული ასევე ფეხბურთთან დაკავშირებით. და რა ვიცი, რა შეიძლება ჩიც კუ არის ტრავირებული, როგორც ვიცი, ექიმების ინფორმაციით ამ თამაში არ იქნება, ლიგინეიშვილი არ იქნება, რაც გუნდისთვის ძალიან დიდი ესე ვთქვათ დანაკლისია, მაგრამ მე ყველაფერს გავაკეთებ, თამაში მოვიდეთ აუცილებლად.